ვებინარში მონაწილეობისათვის. ეს არის ვებინარების სერია, რომელიც USAID ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამის და ელექტრონული კომერციის ასოციაცია საქართველოს ერთობლივი ინიციატივაა. პროექტი მიზნად ისახავს მოკლევადიან პერსპექტივაში ქართულ ბიზნესს დაეხმაროს კორონავირუსის და მისი თამდევი რეგულაციების შედეგად შექმნილ გარემოებასთან ადაპტაციაში და გრძელვადიან პერსპექტივაში ხელი შეუწყოს ელექტრონული კომერციის სექტორის კონსოლიდაციასა და გაძლიერებას. პროექტის ფარგლებში დაგეგმილი იყო 3 ვებინარის ჩატარება, თუმცა მაღალი მოთხოვნის გამო ჯამში გადავწყვიტეთ 5 ვებინარი ჩაგვეტარებინა. ვებინარის მასპინძელი და ორგანიზატორია ელექტრონული კომერციის ასოციაცია საქართველოს და მე განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამას მხარდაჭერისთვის და ასევე TBC ბანკს Zoom თანამშრომლობისა და პლატფორმაზე მასპინძლობისთვის. მოდით გაგეცნობით პირველ რიგში, მე ვარ ნინო ფროიძე, ვარ საერთაშორისო სამართლის სპეციალისტი, e-commerce ასოციაცია საქართველოს თანადამფუძნებელი და მე ვიქნები დღეს თქვენი მოდერატორი. ეხლა რომ წარვადგინოთ ჩვენი დღევანდელი ვებინარის პროგრამა, თუ როგორი იქნება, ესე იგი ვებინარის პირველი ნახევარი დაახლოებით 20-25 წუთი დაეთმობა მოწვეულ სპიკერს, რომა კირიგეტოვს, რომელიც გაგვიკეთებს პრეზენტაციას თუ როგორ გავყიდოთ სერვისები ონლაინ. პრეზენტაცია იქნება ინგლისურ ენაზე და პრეზენტაციის შემდგომ ჩვენ გვექნება დაახლოებით 5 წუთი, რომ მოწვეულის სპიკერმა უპასუხოს თქვენს მიერ დასმულ შეკითხვებს. და შეკითხვების დასმა შეგიძლიათ ჩატის მეშვეობით Zoom-ის აპლიკაციაში. ვებინარის მეორე ნაწილი, მეორე პანელი დაეთმობა ადგილობრივი პროფესიონალების მონაწილეობით და იქნება და მოიცავს ისეთ თემებს, როგორიცაა სერვისების ონლაინ გაყიდვა და მიმართულებით საერთაშორისო შესაძლებლობების მიმოხილვა, საქართველოში არსებული პლატფორმების სერვისების გასაყიდვა და მათი მიმოხილვა, ასევე სექტორში არსებული მithოვნა, მოწოდების ტენდენციები და რეკომენდაციები, რასაც ჩვენი სპიკერები გაგზიარებენ საკუთარი გამოცდილებისა და გამოწვევებზე დაყრდნობით. შემდეგ უკვე გადავდივართ ვებინარის მესამე სესიაზე, პანელზე და ვებინარის ბოლოს გამოყოფილი იქნება დრო დაინტერესებული პირებისათვის სერვისების ონლაინ გაყიდვებთან დაკავშირებით არსებული შეკითხვებისთვის, ანუ ეს იქნება კითხვა-პასუხის რეჟიმი და ასევე თქვენ Zoom-ის საშუალებით, Zoom-ის ჩატის საშუალებით გექნებათ შესაძლებლობა, რომ დაუსვათ თქვენთვის სასურველ მომხსენებელს ის კითხვა და ის კომენტარი, რაც თქვენ გაგაჩნიათ. მოდით ახლა მე თქვენ გაგაცნობთ მომხსენებლებს, თუ ვინ იქნებიან მომხსენებლები და რა თემაზე იქნება ჩვენი დღევანდელი პრეზენტაციები თუ მიმოხილვები. ესე იგი, ჩვენი პირველი მომხსენებელი იქნება რომან კირიგეტოვი, რომელიც არის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი უკრაინული საიტების, როგორიც არის კაბანჩიკი, კრაფტა და ფლეშბიცი. აღნიშნული საიტები ეხმარება მომხმარებელ სერვისების ონლაინ გაყიდვებში და ბატონი რომანი გაგვიკეთებს პრეზენტაციას თუ როგორ გავყიდოთ სერვისები ონლაინ. შემდგომ უკვე ჩვენ გადავდივართ მეორე სესიაზე ჩვენი ვებინარის და აქ უკვე თამარ ფროიძე, რომელიც არის e-commerce ასოციაციის საქართველოს თანადამფუძნებელი და მას აქვს რამდენიმე წლიანი გამოცდილება საქართველოსა და ისრაელში IT კონსალტინგში და ელექტრონულ კომერციაში და ანდრო კიკნაძე, რომელიც არის e-commerce-ის ექსპერტი, მრავალწლიანი გამოცდილებით საქართველოს და უკრაინის ბაზარზე. ისინი მიმოიხილავენ სერვისების გაყიდვის კუთხით საქართველოში არსებულ პლატფორმებს. ამის შემდეგ ჩვენ უკვე გვეყოლება მომხსენებელი ბატონი პაატაღაძე, რომელიც არის TBC დაზღვევის გენერალური დირექტორი და იგი ისაუბრებს საკუთარ გამოცდილებაზე დაყრდნობით სექტორში დაშვებულ შეცდომებსა და ნასწავლ გაკვეთილებზე. და ბოლო მომხსენებელი ჩვენ გვეყოლება ბატონი ნიკა ჩილინდრიშვილი, რომელიც არის MyMarket-ის ხელმძღვანელი და იგი გაგვიზიარებს MyMarket-ის მონაცემებზე დაყრდნობით თუ რა ტენდენციებია სერვისების ონლაინ გაყიდვების სექტორში და იგი მიმოიხილავს მოთხოვნა მიწოდების მბლდსაც. შემდეგ უკვე გადავდივართ ჩვენი ვებინარის მესამე სესიაზე და აქ შემოგვიერთდებიან ბატონი ამირან შეროზია, რომელიც არის TBC ჯგუფის ეკოსისტემების მმართველი და e-commerce ასოციაცია საქართველოს თანადამფუძნებელი და კი ბატონი გიორგი გარსევანიშვილი, რომელიც არის MyVideo-სა და ITDC-ის დამფუძნებელი და ასევე e-commerce ასოციაციის თანადამფუძნებელი. და აი ამ ადამიანებთან თქვენ უკვე გექნებათ შესაძლებლობა ვებინარის მესამე სესიაზე, რომ მათ დაუსვათ კითხვები და მიიღოთ თქვენთვის სასურველი პასუხები. ასევე მინდა ვთქვა, რომ გარკვეული დროის გამო თქვა და ამ შემთხვევაში ალბათ ყველა კითხვაზე პასუხის გაცემა ჩვენ გაცემას ვერ მოვახერხებთ, თუმცა მაქსიმალურად შევეცდებით, რომ უმეტესი თქვენი კითხვები მოვიცვათ, მაგრამ ისეთ კითხვებზე, რომელზეც პასუხის გაცემასაც ეხლა ვერ შევძლებთ, ჩვენ შეგვიძლია ვიმსჯელოთ Facebook გვერდზე და ჩვენს Facebook
ჯგუფში. მოდით ახლა მივესალმოთ ბატონ რომას, ესე იგი როგორც აღნიშნეთ, მეტი ინკლუზიურობისათვის პრინციპში ჩვენ უზრუნველყოფთ ვიდეო ჩანაწერის თარგმნას ტიტრებით ინგლისურიდან ქართულ ენაზე, იმიტომ რომ ბატონი რომას პრეზენტაცია იქნება ინგლისურ ენაზე და ეს ვიდეო შემდეგ უკვე განთავსდება ჩვენს Facebook გვერდზე. So Roma, thank you for being with us. Hi to all, thank you. So you can begin, we're just listening. Okay, now I'm sharing my screen, show you the presentation. Oh, it's okay? Yeah. Everyone see? Yeah, Okay. great. Okay, let's start. We have limited time. So thank you for inviting for this webinar. Actually, it's my first webinar in English, so I can say sorry for any stops, but I will do my best. I'm CEO and co-founder at FlashBits and former CEO and co-founder at Kabanchik. Kabanchik is online marketplace of services, so we have a huge experience in field of services, and today I will share some tips about how to sell services online. But first of all, I say a few words about me and about the Kabanchik. So we start from 2012. Kabanchik was founded from person only two, me and my friend Alex, and we invested our personal money into the platform and we invest only $11 just to buy domain name, and all others we do by ourselves. Then we joined to East Labs Business Accelerator and had the opportunity to work with the coolest specialists in IT business and startups from Ukraine, Europe, USA, and others. And we got some first investments. Then we raised some angel fund from local investors to scale from Kiev to other cities. And we became a winner of several nominations like Best Customer Startup, Best Social Startup, etc. And finally, in 2015, we sold our project to local strategic investor. It's named Eva Group, and with support of Eva Group, we scaled to whole Ukraine, to Belarus, and Kazakhstan. And right now, Kabanchik is the largest marketplace in the field of the services, and every month we receive more than 50,000 tasks from our customers. It's only in Ukraine, and also we operate in Belarus and Kazakhstan. Let's go to the main part. I prepared some tips for you because we had more than 8 years of experience, and we made a lot of A/B testing and many features and customer development, and we right now understood what is important to customers who want to buy services, and I will just share you these tips, and you understood how to sell services online and what is the main important things. So when you go to the online services, you need some to-do list made, and you need to make something to do. You need the basic level of website development. It's don't need to programming. You just need to understand how website works, and you can build website from the zero or use some platform like WordPress or Wix.com or something else, but you need to at least basic level of understanding what is website and how you promote them. Also, you need to prepare all communication channels, because if you want to sell your goods, you need to provide all possible channels so customers can connect with you. It could be a mobile phone, it could be all chats, Facebook pages, Instagram, and all channels. Because right now customers use a lot of channels, and you need to be present in all of them. Also, you need to develop some task management system, because if you have a lot of orders, you need to follow each of them and understood
which status for each order. You need to do some brand marketing because trust is very important for services, and you need to make some brand awareness for your company, for your business. Also, you need to do some marketing from it's like search engine optimization and some paid ads in Google or something else. So it's looks like difficult, yeah. And so that's why my point is, what is better, personal website or marketplaces? I vote in for marketplaces because they do a lot of these things. First, you don't need to make your personal website. You just go through the sign up process and just fill the application, and that's all. And marketplaces usually cover all communication channels and combine them into the one, and they have a very suitable and good task management system, so you can control. It's like your personal CRM to control all tasks and everything. And they do marketing, do marketing for you, because they do brand marketing so customers can trust the platform. They do SEO, they even do paid ads. So you just need to share some revenue with marketplaces, but all others they will do by themselves. And marketplaces is growing very, very fast. And right now you can see on the chart that more than 60% of global turnover of B2C e-commerce already sold through the marketplaces. Okay, and now tips about what you need to do and which point you need to focus. One, you want to sell services online at marketplace or your personal website, doesn't matter. I just share the experience, what is important for customer to increase conversion rate in purchase and to build long-term relationship with the customers. First one is your profile. It's you need to use and show the face. You need to show who will be in charge of the services. So if it will be you, you can post your photo. It should be quality photo. It's just I share with you a lot of screenshots. It's all screenshots made from Kabanchik, from user profiles, and some tips and charts. So here is a screenshot from Kabanchik, the smiley face, friendly face, yeah. And if customer will see near his door the plumber, so he will know that this person will come to his office. And don't shy to show yourself, show photo of your team, maybe all team members so that you have, and it increase trust for your company and for your team. Second one, just sorry, all screenshots are in Russian because our platform in Russian language. So second one is detailed description. Show what you can do, which services you can propose to the customer, in which condition, maybe some minimal order or something like that. So just at your website, you can do some menu with services or just make a detailed description at marketplace. The one of important thing is portfolio. You can use photos, it could be videos, if you are doing some freelance work, it could be files or websites, so you already develop for your customers, something like that. For example, we use a portfolio for our service providers, and they can download the jobs they already done and place at our marketplace. Also cool if you can place before and after, and it works very well. Just show what was and what became new after you make the jobs done. Also, you need to show your competence, and it's the hardest thing you need to do. And how to show it, because at this point you cannot show your competence because you are not in the same place with these customers. So just customers
go to your website or open the profile at the marketplaces. So you can show certificates if you need any certificate for a job, or maybe some diplomas that you have good education, it's proper education in this field, and you and your specialist, and your team members, they have all necessary education and proved certificate of quality. If you have your personal website, you can write down some articles and post at your blog. It also shows that you experience it in your niche, and you are a good specialist, and articles will be good proofness of your competence. Cool channel is video. You can create a YouTube channel and just make short video of which job you already done, maybe some interview with your satisfied customers. We use a YouTube channel for our product Kabanchik and post some video, and allow also to our service providers to post video from themselves. Also, if you are taking part some topic conferences or exhibition, try to make a lot of photo and show that you are working on your competence, and you are trying to upgrade your competence, and post some photos, video from these events. Okay, the one of important thing it influences on the conversion rate is reviews. At Kabanchik, we focus on it, and every from 10 tasks closed at Kabanchik, 7 or 8 tasks from 10, they have reviews from customer. Only 3 left without review, because we push to our customers and may ranking higher if our service providers receive a lot of reviews. And I'm sorry, one second. I'm so sorry. I'm continuous. So reviews is the most important thing, and a lot of service providers at Kabanchik, they had more than 2,000 or 3,000 reviews, and it is the coolest evidence that your customers are satisfied. And you see that 99 of reviews are positive. Also, you need to communicate, to use all possible communication channels. It could be mobile phone or messengers, and maybe Facebook groups, email, and all of them. And remember that fast reaction is critical for services. You need to pick up phone in first 10 seconds. You can provide the callback services. You need to open chat in 10 seconds. It's the most important thing. But in Kabanchik, the minimum reaction on the task is 6 seconds. After posting the tasks, our service provider pick a task and call to the customer. So it's not our employees, it's just it's marketplace service providers, and they do so fast reaction. Also important thing is prices, and customers, they need to understand the price, and if you can show this estimated price, it will increase the conversion, because customers then afraid of the high price, and they sometimes afraid to call and ask the price. So show them and try to make acknowledges that your price is average, it's not high or not low, and it also helps to increase conversion. And we developed the tool to post price list at the Kabanchik. Right now, because of Corona crisis, a lot of people afraid the cash. So people want to pay online, so PayPass, or if they use offline, but you need to use online payment, and you can add to your platform or some internet acquiring, and allow users to pay through Visa, MasterCard, Apple Pay, Google Pay, or something like that.
one is important thing for services is warranty. So if you can provide some warranty, even 1 week or 2 weeks only, it's good for service. Because if you can provide also money back, it's also cool for services, because you decrease the level of fear from customer. And if you have any office or if you have any offline presence, show it. Because if you have office, the trustness to you increased very well. So just show the piece of map and just how to customer can come to your office, and this will be cool for your conversion rate, because if they will not afraid that you are just only online. If you have online and offline, it also increases the conversion rate. Now we will talk about what are the best niche for sell the services. There are several parameters, which one is very cool for niche. The first is a monogamy or market relationship between service providers and the customer. What is monogamy? Monogamy, if a customer found service providers, they will stay work together. For example, babysitting, cleaning, tutors. So if you one time found the service providers, you will continue to work with them month by month, and lifetime value from these orders increases very high. And you need to one time pay for the customer acquisition cost, and you will earn month by month. But if you are working in a market relationship, so customer don't care who will be in charge of the services. For example, taxi services, carrier services. When you don't care which courier bring you some grocery or deliveries, any dogs. And one more important thing is purchase frequency and average order value. Here is the chart. It's vertical is average order value, and horizontal is frequency of orders. So the most danger corner is left bottom one, where the frequency of orders is low, and the average order value is not so big. It's some small task and small average task bill. If you see on the right left higher corner, you can see Airbnb. So there are not so many orders, but average bill is huge, and they can earn enough money to cover the customer acquisition cost. If you see the right bottom corner, you see the Uber and also maybe Glovo or Uber Eats, a lot of orders, but not so big average or order value. But the best place is for right upper corner. It's mostly it's for logistics services, where a big quantity of orders and high average order value. And one is the most important thing is market size. And I think that the most important thing, because at the good market, even if you had bad product, you can earn the money. For example, you have the old 30 years car, but you have this car in, for example, Tbilisi. The product, the old car, is not so good, but there is a good demand for taxi services, and you can earn money from this taxi. But another case, if you have Tesla Model X, but you have this car in some village far away. So Tesla Model X is cool product, but market size is too small. There is no demand in the market. So unfortunately, Georgia and even Ukraine market, they are too small to expand and allow to earn enough money, and you need to focus on the
niche, you can scale very good. So it's good for some online services like design or maybe some development, and you need just some time to work on the local market, just to test hypotheses, create product, and scale on other markets. Also, I prepared for you some statistics about services at coronavirus. It's statistics from Kavanchi, which niche increased and which decreased one. So business services like lawyers and bookkeepers, they go down. Also, all offline services like cleaning, house master, plumbing, electrician, furniture repair, they also decrease. But grocery and medicine delivery increased in several times, and babysitting, sure, people need to work and they need time to work, and they buy this time from babysitting. Okay, that's all of presentation, and we left some time for the questions. And one more I want to say that I prepared some gifts to you. I have online course about marketplaces. It's called How to Launch a Marketplace, and I provide to you 5 promo codes. If you want to, please join to community of marketplace founders. And right now I will be ready and glad to answer on the questions. Please. Roman, thank you very much for such exciting presentation and such an interesting topics, and for your gifts as well. So here I have a question for you. So our question is, so what is the difference between products and service sales, and what should the sellers take into consideration? This is the first our question. Mm-hmm. Okay, the biggest difference between services and products that if you, let's see the example. Now, iPhone, it's one online shop and another shop with the same iPhone, yeah? But services from one cleaning company and another cleaning company could be totally different services. So the most important thing in services is trust. So you need to build long relationship with your customers and build cool brand awareness. So people need to trust you, and it needs a long time to build trust with customer and show it. First, if you just want to sell your product, you need a lot of, you see my presentation, you need portfolio, price list, warranty, money back, and show photo, everything. You just need to be as more transparency, yeah. And if something happened with the order, you need to do your best. At Kavanchi, we use service providers. It's not our employees, but we in charge of every order. And if our service providers got bad review, we call to customer and ask what happened, how we can help in this situation. We can send money back to this customer. So we care about every task. So this is the biggest difference from products, because you need products are made by Apple. And they care about quality, but in case of services, you need to care of every order. Thank you very much. So here we have another question. The first one is a little bit joke. So they ask you that in price list was husband and hour. Was it a joke or not? Sorry, what price was? So I will ask you the real question. So it was, okay. How do you handle fraud in monogamy sales, customers hijacking by service providers? So how you handle with the frauds? Yes, it's good questions. And the big problem for marketplaces, it's actually it's a monogamy relationship between the service provider and customers. And for example, we spend a lot of money to acquire the customer for cleaning, but he meet with our service providers and work directly through the platform, and we trying to do a lot of features and try a lot of things, but it's hard to keep both of them. One way to keep them is online payments. So the coolest advice is
you need to control payments. So if payments move through your platform, you will control transaction. If the payments are doing offline, you will lose this transaction, and second time they will work out of the platform. Okay, thank you very much. I think these are all the questions. Maybe our panelists have some questions as well. Actually, there is one question from our attendees. Hello, that what is average commission fee for e-commerce? Maybe it meant about this commission for the services you sell online, like from marketplace. Oh, cool question. Yeah, it depends on the niche. In the goods marketplaces, the take rate about from 7 to 10% from the transaction amount. For the services in Kavanchik, long time we used a general commission 10% from transaction, but right now we use different rates for different categories. For example, for grocery delivery, we can use 10%, but for cleaning, we can increase it to 20%. So right now we have rate from 5% up to 30%. And also we providing our service providers increase their commission fee by themselves, like auctions. So in case they increase the commission fee, they got some benefits. So they go up in the rating, they got a notification about task earlier and receive more tasks. So it's depend of different niche and desire to service providers to promote themselves at our platform. Thank you, Roma. So there we have the last question because of our time. So one ask, there are a lot of merchants from Ukraine on Etsy, and if you have some information about this business, that's the question. In Ukraine, we launched a similar platform like Etsy. It's Krafta. Krafta actually it's marketplace of handmaids, and we launched it in 2016, I think, and it grows very good, but the market is not so big. And it's cool niche because the handmaiders, they are very polite and very nice service providers. They make cool boxes, they could make good services, but demand for now it's not so huge. So if you're talking about the launch in the marketplace or any internet shop for handmade, so it has not so big demand for now. And right now we in 2 years Krafta became the #1 player in handmade goods, but still market is very low and we cannot expand, and we need to scale to other markets to hug the growth, because right now we just market is not ready. So maybe later people will buy handmade goods more, but for now the demand not so huge. Okay, thank you very much. Thank you for taking part in our webinar. Thank you for inviting. I'm proud to help your entrepreneurs and wish luck you and wish all your charts be like that. Okay. Thank you. I wish you health on the first. Thank you. Thank you. Thank you very much. Thank you. ძალიან დიდი მადლობა გადაუხადოთ ბატონ რომას ეს საინტერესო პრეზენტაციისთვის და მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ აღნიშნული პრეზენტაციას გადავთარგმნით და დავდებთ ჩვენს Facebook გვერდზე, ასე რომ ყველას ვინც კარგად არ არის ინგლისურში შეიძლება ამ პრეზენტაციის მოსმენა. ახლა კი მოდით დავიწყოთ ჩვენი ვებინარის მეორე სესია და დავუთმოთ დრო თამუნას და ანდროს და ისინი მიმოიხილავენ თემას სერვისების გაყიდვის კუთხით საქართველოში არსებულ პლატფორმებთან დაკავშირებით. თამუნა, ანდრო, გისმენთ? მოგესალმებით. თამუნა, შენი ხმა არ ისმის? ისმის ჩემი ხმა? ეხლა კი. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო პრეზენტაცია იყო ნამდვილად. იმის გამო, რომ წინა ვებინარზე იყო ძალიან ბევრი შეკითხვა იმის შესახებ, თუ როგორ გავყიდოთ სერვისები საქართველოში.
გადავწყვეტეთ, რომ მე და ანდრო მოკლედ მიმოხილვა გავაკეთოთ იმ შესაძლებლობების და არხების, რაც საქართველოში დღეს გვაქვს, იმისთვის რომ გავყიდოთ სერვისები ონლაინ, მიმოვიხილოთ რა ტიპის სერვისების გაყიდვა შეგვიძლია და რა გზები არსებობს ამისთვის. იმის გამო რომ დრო გვაქვს ძალიან ცოტა და ორი ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი სპიკერი არის კიდევ ჩვენს მერე წინ, ამიტომ ძალიან მოკლედ შევეცდებით, რომ გავაკეთოთ, მიმოვიხილოთ, ასე ვთქვათ, ეს თემა. ჩანს ხო ჩემი ეკრანი? Full screen რო გააკეთე, ხო? ხო, ანუ გვინდა რომ პირველ რიგში დავყოთ სერვისები და ვთქვათ რა ტიპის სერვისების გაყიდვა არის შესაძლებელი დღეს საქართველოში. ხო, რომ დავყოთ სერვისები როგორც ონლაინ და ოფლაინ სერვისები, ეს რას ნიშნავს? ანუ ონლაინ სერვისები, ან რომელთა მიწოდებაც შესაძლებელია დისტანციურად, არ საჭიროებს ფიზიკურ თანხლებას. მაგალითად, როგორც არის ვთქვათ განათლება, სემინარები, ნაწილი სამედიცინო სერვისები, რომელიც შეიძლება ონლაინ ჩატარდეს, კონსულტაციები და ასე შემდეგ. ძირითადად IT ტექნოლოგიებთან დაკავშირებული სერვისები, ტექნიკური კონსულტაცია, თქვათ დიზაინის სერვისები, რომლებიც შეიძლება მთლიანად ონლაინ მიეწოდოს მომხმარებელს და უმეტესობა ფინანსური სერვისების, რომელიც დღეს თითქმის უკვე გადასული არის ონლაინში. რაც შეეხება ოფლაინ სერვისებს, აქ გულისხმობთ სერვისებს, რომელთა მიწოდებაც შესაძლებელი არ არის ხშირად მხოლოდ დისტანციურად და შეიძლება საჭიროებდეს იქ ფიზიკურ თანხლებას და ამის გამო თქვათ ონლაინ ბოლომდე ვერ მიეწოდება, ხო? ასეთ სერვისებში შეიძლება ვიგულისხმოთ თქვათ სარემონტო სამუშაოები, გადაუდებელი თქვათ სამედიცინო სერვისები, დიაგნოსტიკა, აი ბატონო რომანო ელაპარაკაბელი თქვათ აი ძიძა დამლაგებელი, მასწავლებელი, ტურისტული სერვისები, როგორც არის თქვათ ტურები, გიდები, ტრანსპორტი და ასე შემდეგ, აი ეს ოფლაინ სერვისები. თუმცა ორივეს გაყიდვა პრინციპში დღეს შეგვიძლია ონლაინ და არსებობს რამდენიმე არხი საქართველოში ამისთვის. პრინციპში რომ დავიწყოთ შეგვიძლია მივუხილოთ ლოკალური პლატფორმები, რომელიც საქართველოში გვაქვს. ლოკალური და საერთაშორისო პლატფორმები, ლოკალური პლატფორმები ძირითადად გამოიყენება როგორც ოფლაინ, ისე ონლაინ სერვისების გაყიდვისთვის, ამაზე უფრო დეტალურად ანდრო ისაუბრებს. რაც შეეხება საერთაშორისო პლატფორმებს, საქართველოში ძირითადად გამოიყენება მხოლოდ დისტანციური სერვისების მიწოდებისთვის. ეს არის ძირითადად ფრილანსერებისთვის და უმეტესწილად როგორც თქვი, IT-დან ტექნიკური სერვისების მიწოდება. ასე გვაქვს თქვათ Facebook-ი, რომელიც ძალიან აქტუალურია საქართველოს პირობებში, Facebook ჯგუფები და თქვათ კომპანიის თუ ფიზიკური პირის პირადი Facebook გვერდი და ლოკალური განცხადებების საიტები, როგორც არის მაგალითად სიტყვა და საქმე, ჯობსში და ასე შემდეგ. ანდრო ალბათ უფრო დეტალურად ისაუბრებს თვითონ პლატფორმებზე. მადლობა თამუნა. ხო, მოკლედ ლოკალურ პლატფორმებზე ესეთ სიტუაცია გვაქვს. ძირითადად ასე ვთქვათ, სერვისის მომწოდებლები შეგვიძლია ჩვენ ალბათ უფრო, არა სამედიცინო ვიპოვოთ მაიმარკეტზე, პროფიზე არის რაღაც ნაწილი და ვებინარებზე სხვა სასწავლო სერვისები. ექიმო რედმედი უფრო ორიენტირებულია სამედიცინო სერვისებზე, რომ მოგაწოდოს ონლაინ. მაიმარკეტს რაც შეეხება, ძირითადად ასე ვთქვათ, წერია ამას ვაკეთებ, პროფილებია იმ ადამიანების, ვინც რაღაც სერვისს აკეთებს, ადამიანების და კომპანიებიც არის პრინციპში. თუმცა, ასე ვთქვათ, ვეძებ ვიღაცას ან რაღაცას ძირითადად არის მაინც რატომღაც სიტყვა და საქმეჯიზა, მაგალითად ვეძებ დამლაგებელს ან ვეძებ მზარელს, რაც ცოტა პარადოქსულია, იმიტომ რომ ერთ პლატფორმაზე არც ერთზე არაა, ვთქვათ, როდესაც ხელოსანია სიტყვაზე, ან რაღაც მასწავლებელი და პლუს კიდევ ხალხი ვინც ეძებს მაგათაც რამდენადაც არის ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვერ ვნახეთ, რომ შეუძლია დაპოსტოს, რომ მე ვეძებ მზარელს ან დამლაგებელს ან ონლაინ მასწავლებელს. რამდენადაც დღესდღეობით ალბათ ყველაზე დიდი გამოდის მაიმარკეტი, სადაც ზოგი მონაცემებით ხან არის ვთქვათ 4-დან 6,000 იმამდე განცხადებამდე არის სხვადასხვა სახის ასე ვთქვათ სერვისის მომწოდებელზე ან მოხელეზე, რაც საკმაოდ დიდი კატალოგია საქართველოს შეგვიძლია ვეძებოთ. ასევე Facebook-ით ეძებს ხოლმე ხალხი რაღაც კონკრეტულ რჩევებს ან რაღაცა სახის სერვისებს. საქართველოში მე მგონია კიდევ რაღაც დრო უნდა გავიდეს და პრინციპში სტუმარი ყავს მაიმარკეტიდან და მოვიყვება ცალკე თქვა რა ხდება მაგ სფეროში, მაგრამ მე მგონი დროთა განმავლობაში დაიხვეწება და ძალიან აუცილებელია, იმიტომ რომ უამრავი ადამიანია, ვისაც
შეუძლია რაღაცის კეთება და ჭირდება მაგასაც ფიდბექი და არ აქვს ასე ვთქვათ საშუალება რომ ფართო არეალს თავისი შესაძლებლობა გააცნოს და ჯერჯერობით ამ პლატფორმებში ვტრიალებთ ასე ვთქვათ. ხო, მაგის გარდა კიდევ ასე ვთქვათ my groups გააჩნიეს ჯობში, მაგრამ მანდაც ძირითადად მან ეგ პლატფორმა ძირითადად ორიენტირებულია უფრო იურიდიულ პირებზე, რომლებიც თანამშრომლებს ეძებენ. ანუ შესაბამისად აქ ვrჩებით სამედიცინო სერვისებში, სადაც არის my market და სიტყვა და საქმეჯი, სამედიცინო სერვისებში არის ეკინორედმედი, ხოლო პროფიჯი არის უშუალოდ ასე ვთქვათ სერვისული პლატფორმა. რაც შეეხება სასწავლო თუ რაღაცას ასწავლით სიტყვაზე ან რაღაცას სახისწოდნის ყიდვაგინდათ, ისევე my market-ი და უფრო მაგის ასე ვთქვათ დახვეწილი ვერსია, სადაც ვიდეო კონფერენციები და პრინციპში ბილინგიც არის ორგანიზებული, არის ვებინარსში. ჯერჯერობით ვთქვათ ეს არის რასაც მიმოვიხილავთ. ანუ საინტერესო იქნება ალბათ ბოდიშო ჩაგერთო საინტერესო იქნება ალბათ იმით თქვათ რა ოპერატორობა ვთქვათ პლატფორმას და მარკეტპლეის საკუთარ ვებსაიტთან დაკავშირებით ამაზე დაახლოებით ისაუბრა ბატონო რომანმა მაგრამ მაინც ჩვენც რო ვთქვათ რა ოპერატორობები აქვს ვთქვათ იგივე სამედიცინო სერვისის მიწოდება კონკრეტულად მედმედის პლატფორმაზე და საკუთარ საიტს ხო მოკლედ როდესაც თან ვებსაიტის გაკეთება ერთია მაგრამ მაგაზე მოხმარებლის მოზიდვა ცალკე საკითხია, რაც საკმაოდ ასე ვთქვათ, ხარჯებთან არის დაკავშირებული. მაგალითად ამ პლატფორმებს ზოგს ამათგან გააჩნიათ ასე ვთქვათ, გადახდები ორგანიზებული პლუს რეპუტაციის მართვა, ანუ ვინმე სამე კარგად გაუკეთეთ, ის პრინციპში ფიდბექს დაგეწერთ და თქვენს რეპუტაციას აამაღლებს და მაგის გარდა მე რამდენადაც ვიცი ხა my market-ზე ვებინარს და სიტყვა საქმეზე საკმაოდ ბევრი ხალხი შემოდის შესაბამისად თქვენ მხოლოდ შეიძლება ფული დაგეხარჯოთ მცირეოდენის შიდა რეკლამისთვის და არა თქვა საკუთარი საიტის კეთებისთვის და იმისთვის. მე უფრო marketplace-ისკენ ვარ, ანუ მე რო სიტყვაზე რაღაცას ვასწავლი და ონლაინ რაღაც რომელიმე ერთ-ერთ პლატფორმას ავირჩევდი არსებულს, იმიტომ რომ შენი პლატფორმის დამზადება მით უმეტეს ახლა პანდემიის დროს და მე მაგაზე ხალხის და ტრაფიკის მოზიდვა საკმაოდ ისეთია რა გრძელვადიანია და ცოტა ხარჯიანი საქმე არის თქო. ექსტრაჯიზე რას ვიტყვით აგერ შეკითხვა არის ბოდიში ექსტრაჯის არა აქვს სამწუხარო სერვისების ნაწილი მაგრამ არ ვიცი რა პრინციპში ამ სიტუაციაში მე მგონი ყველა პლატფორმა უნდა იცოდოს რომ მაქსიმალურად გააფართოვოს არეალი თავისი ასე ვთქვათ მოქმედების და სერვისები დაამატო. ნუ დღესდღეობით არ ვიცი my market-ზე და სხვებზე თქვა სიტყვა საქმეზე მე პირადად არ ვიცი ვისურვებდი რომ იყოს ასე ვთქვათ როგორც ვინც ეძებს მაგათთვის და ვინც აწოდებს ან მთელი ციკლი იყოს ჩართული და რაღაცა ვირტუალური კონტრაქტების მართვის საშუალებაც რო შეიძლება ბატონმა რომანმა ახსნა კამპანიში რო ნახოთ მან და არის ყველაფერი პრინციპში რაღაცა პატარა ტენდერებით ცხადდება. მე უკრაინაში რო ცხოვრობდი სიტყვაზე ვარ დამლაგებელი კამპანიში ვიყო რაღაც პატარა ტენდერებით იყო ბევრმა მომწერა მე და ვისაც ყველაზე მაღალი ფიდბექი ჰქონდა მე ის ბატონი ვიქირავა და ძალიან მაყოფილი ვიყავი სულთაშორის. ძალიან დიდი მადლობა, ანდრო, ძალიან დიდი მადლობა თამუნა, როგორც აღნიშნეთ, წინ ორი ძალიან საინტერესო მომხსენებელი ყავს. ახლა ბატონ პაატაღაძაძეს მინდა ვთხოვო, რომ შემოგვიერთდეს. ბატონო პაატა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოგესალმებით, ძალიან საინტერესო კითხვები მოვისმინეთ და პრეზენტაცია ძალიან საინტერესო იყო. ძალიან დიდი მადლობა. ბატონო პაატა, იქნებ ხო დაიწყოთ თქვენი მოხსენება. მე შეიძლება ესე დეტალებში რიცხობრივი ელემენტების დამატების დროს არ მქონდეს მონაცემები, ყველაზე ახალი აპდეიტი მონაცემები, მაგრამ რაც ვიცი იმას ვიტყვი. ძირითადად მინდა შევეხო ორ თემას. ერთი რომ ძალიან მოდაში როცა ხდება დიჯიტალიზაცია ციფრული ინსტრუმენტები ტულები, სისტემების შექმნა, ბიზნესების შექმნა. ხშირად ავიწყდება ხოლმე რა ბიზნესში არიან. ანუ აი ხა რაც ბოლოს ანდრომ ისაუბრა, ესენი არის უფრო მარკეტპლეისური, უფრო მეტად ბევრი მარკეტპლეისური სისტემები, რომლებიც უბრალოდ მარტივად რო ვთქვათ, აკავშირებს ორ შეიძლება იყოს person to person, შეიძლება business to person და ასე შემდეგ. მაგრამ მათი ბიზნესი თავად ის მომსახურება არ არის, ხო? მაგრამ არის შემთხვევები, სადაც ანუ თავად ეს სისტემა, ეს პლატფორმა არის ბიზნესი თავისთავად და
მას მის გარშემო როგორც ორბიტა, ისე იქნებიან მიმწოდებლებიც და მომხმარებლებიც, ანუ მიზიდულობის ცენტრები ხდებიან. შესაბამისად, ამ პლატფორმების, როგორც თქვათ, არის იგივე ლივო, ხო? იგივე ვენდუ. ამ პლატფორმების მთავარი ამოცანა ხდება ოპერაციების სანდოობა, ჩართულობის გაზრდა როგორც მომხმარებლების, ისე მიმწოდებლების, მათი ჩართულობის გაზრდა. ანუ რითი შეიძლება ეს მოხდეს? შეიძლება მოხდეს პროცესების გამარტივებით, შეიძლება მოხდეს მეტი ინფორმაციულობით, მარტივი და სწრაფი ინფორმაციულობით, შეიძლება მოხდეს მრავალფეროვნებით და ასე შემდეგ. ანუ ამ ბიზნესზე თვითონ ეს პლატფორმა დიზაინით, ფიჩერებით, დამატებითი მოხერხებული ფიჩერებით და ასე შემდეგ. მაგალითად, ცოტა ხნის წინ სურათების გადაღების დამატება უძრავი ქონების საიტები რო იყო, ამათ არ ქონდათ, ხო, დამატებითი სერვისი შემოიღეს, თქვათ, ჩვენ გადავიღებთ სურათებს ადგილზე მოგემსახურებით, მათ შორის აი ტყიდე და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ საბოლოო ჯამში ეს მაინც ორი ადამიანის მონახვის საშუალებაა. არიან ბიზნესები, რომელთაც ესეთი პლატფორმები არის მათი ძირითადი ბიზნესის გაგრძელება. მაგალითად, თუ ვიტყვით საბანკო სექტორს, ეხლა მობაილ ბანკინგის გარეშე თითქმის წარმოუდგენელია, ხო? მობაილ ბანკინგი, ინტერნეტ ბანკინგი და ასე შემდეგ. იგივე შეიძლება ითქვას დაზღვევაზე ფინანსურ სერვისებზე და, მაგრამ მათი ბიზნესი, ბანკის ბიზნესი არ არის ეს. ეს არის ყველაზე საუკეთესო წვდომა, ინსტრუმენტი, რომელიც შეიძლება მისი მომხმარებლისთვის იყოს, მისი მომხმარებლისთვის იყოს მნიშვნელოვანი. ეხლა მნიშვნელოვანი არის ორად ორი რამე. რა ბიზნესშიც არ უნდა იყოს ადამიანი, უნდა იცოდეს რა არ უნდა აკეთოს და მეორე რა არის მთავარი მისი ბიზნესისათვის. და ეს ამ ორი რამის ცოდნა გამოდის ის, რომ რა უნდა აკეთო, იმიტომ რომ რა უნდა აკეთო დღეს ვერავინ ვერ გასწავლის, იმდენად რთულია, ცვალებადია და ხშირად იცვლება. აი ეს ორი მაგალითი, ხა ჩემ კონკრეტულ მაგალითს ბევრი ესე ვთქვათ გასართობი ბიზნესების სამოვიწყეთ, ზოგიერთი ინსტიტუციონალურია, მაგალითად რედმედიის გაგრძელება სამედიცინო დაზღვევის გარეთ გატანილი სერვისების, STB-ის ჯგუფის წევრი გახლავთ და ეს გახლავთ მარკეტპლეისური ტიპის ის, მაგრამ ამ შემთხვევაში შიგნით არის გარკვეული სტანდარტები, იმ სტანდარტებს ასე ვთქვათ, ზემოდან მოიფიქროს ადამიანმა, რომ მოდი მე რედმედზე ვსაუბრობ ახლა. რედმედის პლატფორმისთვის მნიშვნელოვანი იყო გარკვეული ის მთავარი სტანდარტები შემოგვეღო, რაც აამუშავებდა ამას. პირველი ეს იყო, რაზე არ უნდა იმუშაოს ამ პლატფორმამ. ანუ ისეთ გრძელვადიან ხანგრძლივ მომსახურებებზე, როგორც ვთქვათ, ქრონიკული დაავადებების დროს ხდება. ამ შემთხვევაში ადამიანი ირჩევს ექიმს, რომლის ტელეფონსაც იწერს ტელეფონში, მობილურში და იმას არანაირი პლატფორმა არ ჭირდება. ანუ პლატფორმები მუშაობს იქ, სადაც სწრაფი, განმეორებადი, განახლებადი და პატარა ტიკეტის, small ticket-ის სერვისები არის. აქ კარგად მუშაობს. სერვისულ ტიპის არა მარტო ვსაუბრობ, არამედ გაგრძელებებზე, ხო? ანუ ქრონიკულ დაავადებების შემთხვევაში, ვთქვათ, emergency სერვისების, სასწრაფო დახმარების შემთხვევაში ისინი არ მუშაობს, მაგრამ მუშაობს, ახლა სტატისტიკურადაც რო უყურებთ ხოლმე, როცა ანალიზს ვაკეთებთ, მუშაობს მაგალითად თერაპევტის სწრაფი და მარტივი ონლაინ ჩატები, რომელიც არც გვეგონა, რომ ესეთი, ახლა ამან კორონა სიტუაციამ კიდევ უფრო მეტად ხელი შეუწყო ამას, რომ უბრალოდ მობილობა შემცირებულია და სწრაფად აინტერესებს, მაგრამ იქ სადაც უნდა გასინჯვა ჭირდება ძალიან ხელი შეხება და რაღაც, აქ ეს სიტუაცია ექიმი მაშინ ჩემთან უნდა მოვიდეს, ხო? და მაგ შემთხვევაში გამოძახების თემა არის. და იყოს სტანდარტები, რომ რაზე არ უნდა, რომელი ექიმების დაშვება არ შეიძლება, ან ვისთან არ უნდა იმუშაო, ვისთან არ ღირს. ამასობა შემოვიდა, როცა აკეთებ რაღაცას, შემოდის უკვე მერე სხვა დამხმარე. ამასობა შემოვიდა უკვე იდეაც და უკვე გაიტესტა, რომ თქვა ექთნებზე იქნება ყველაზე მაღალი მოთხოვნა და ასეც არის და თქვა იგივე სისხლის გადასხმა ადგილზე ექთნებით, გამოცდილი ექთნებით და ასე შემდეგ.
საუბრობ მაგალითად space-ი ხო, თავიდან ბოლომდე არის პლატფორმა, ეს არ არის ბანკი, ანუ მის გარეშე ეს ბიზნესია უკვე space-ი, როგორც პლატფორმაც არის და როგორც ბიზნესიც არის. ეს არ არის ბანკის სერვისების გაგზავნა, თუმცა ესე აღიქვამენ ხოლმე, მაგრამ space-ი თავისთავად ბიზნესი არის უკვე. ამიტომ ეხლა ხშირად მესმის ხოლმე, რომ ეხლა წინა პრეზენტაციაც მოვისმინე, ანალოგი გვაქვს საქართველოში იგივე პროფილს სასოფლო ბიზნესიდან დავიწყეთ და სერიოზულ ბიზნესად გადაიქცა, მაგრამ ამ ნაწილში იყო ძალიან დიდი გამოცდილება, მანამდე მას უძღოდა წინ მისტერ მასტერის ჩვეულებრივი კოლ-ცენტრით გამოძახების თემა, ხო? და ამ მის მერე შეიქმნა როგორც ჩანს ტექნიკური ხარვეზი გვაქვს. მაგაითიშა და ამას ხელი შეუწყო, ანუ სტანდარტების შექმნას, თქვა სლოტების გაკეთება, რა ტიპის მომსახურებები უფრო მეტად ხშირად გამოყენებადია და ასე შემდეგ. flow, თვითონ სერვისების flow-ს ხელი შეუწყო უკვე სტატისტიკამ, რაც დაგროვდა მისტერ მასტერში. რო თქვა, რას კითხულობენ ხშირად, რა უფრო რაზე წუხან, ხო და ასე შემდეგ. ეს არ შექმნილი როგორც marketplace-ური ბიზნესი თავისთავად პროფი, მაგრამ გადაიქცა marketplace-ად. ამ marketplace-მა წამოიღო სტატისტიკური მონაცემები, ის ბაზა, რაც თქვათ flow-ს მიხედვით, რაც აინტერესებს საცალო მომხმარებლის კლიენტს, რა უფრო ხშირია, რა ტიკეტებზე მუშაობენ და ასე შემდეგ. ეხლა ნელ-ნელა სწორედ ისეთი სერვისები დაემატება ამას, რაც უნდა დაემატოს. მაგრამ როცა ზემოდან ქმნი უბრალოდ marketplace აქვს, იქ შეყრი ყველაფერს, მაგალითად შეყრი რეპეტიტორს, როგორც არის რუსეთში რეპეტიტორს, იქ შეყრი თქვათ სტილისტს და ასე შემდეგ, პერსონალურ ტრენერებს და ასე შემდეგ, რომელიც შეიძლება ამაზეც იყოს, მაგრამ უკვე იღებ ჩემი აზრით უკვე გადადიხარ სხვა ბიზნესში. ანუ მრავალფეროვნება გაქვს, მაგრამ სტილისტის ტელეფონი მობილური, ანუ ეხლა ჩვეულებრივ დაშვებულ შეცდომებზე ვსაუბრობ, რომელიც გასააზრებელი არის. სტილისტის ტელეფონი ყველა თქვენთაგანს გიწერიათ ტელეფონში, მობილური გიწერიათ ტელეფონში. არ გჭირდებათ. ეს არ არის ერთჯერადი და განსხვავებული სტილისტთან მიდიხართ და ეს არ არის, ანუ იქ ემზადებით, იცით და აქ ლოჯისტიკასაც მარტივად და ეს სიამოვნებს კიდევაც ადამიანს, რომ თქვათ გაიგოს, რომ ის დაკავებულია და აქ კიდე ბიზნესი ისინი იქნება, რომ მე დაკავებული ვარ და ასე შემდეგ. მაგრამ როდესაც ეს თემები არ არსებობს, რომ გინდა თუ არა პეტრესთან ან პავლეს უნდა იყოს ჩემი და მისი ტელეფონის ჩაწერის საჭიროება არ დგება, მაშინ მუშაობს marketplace-ი და ის სტანდარტები, რომელიც მოხსენებული აქვს. ეხლა სტანდარტებთან და ეს სტანდარტები არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი იგივე Uber-ის ძალიან ბევრი გაკვეთილი მოგცა, ხო? delivery სერვისში, მაგალითად რესტორნების სერვისში ძალიან წარმატებული არ იყო Uber და დღესაც ფიქრობენ, რომ როგორი reshaping გააკეთონ ამის და თქვათ იგივე ანუ ვერ შეითავსა ეს და დარჩა ტაქსი. სამაგიეროდ იქ იმდენი ბევრი შესაძლებლობები გაჩნდა, რაც დღევანდელ სიტუაციაში თქვათ ჩვენს იმებს არ აქვს. მაგალითისთვის მოგიყვანთ. მაგალითად ვაკიდან აეროპორტამდე და ვაკიდან თქვათ საფრთხჭალამდე ან ნებად გლდანამდე, ხო, დაახლოებით ერთი და იგივე მანძილია, ხო? ეხლა თუ სისტემამ ეს არ შეცვალა, რომ სხვადასხვა ფასი უნდა გადაახტევინოს ვაკიდან გლდანის ან მუხიანში გასულ გზავს და ვაკიდან აეროპორტში გზავს, ეს უნდა მოიფიქროს სისტემამ. რატო? იმიტომ რომ მისი final destination-ი, ანუ ბოლო ის, სადაც უნდა მივიდეს, ხო, იქ დახვდება თუ არა უფრო მეტი შესაძლებლობები, რომ უკან გზავრი წამოიყვანოს. ან ცენტრიდან რესტორნების უბანში თუ მიდის, ან ცენტრიდან ქალაქგარეთ თუ მიდის, ერთი და იგივე მანძილებზე, ხო? ასეთ შემთხვევაში, რომელიც თუ სისტემა ამის შესაძლებლობას აძლევს, ეს მის მომხმარებელს marketplace-ურად არჩეულ მომხმარებელს ძალიან კარგ შესაძლებლობას აძლევს, რომ ეს შეცვალოს დინამიური და flexible გახადოს pricing-ი. სხვა შემთხვევაში თუ მიდიხარ, ვთქვათ, სადღაცა ისეთ იგივე მანძილით სხვა იქ ისეთ ადგილზე, საიდანაც შენ გზავრი უკან
ნაკლებად გეგულება ვიდრე თქვა აეროპორტიდან, რა თქმა უნდა ფასი სხვა უნდა იყოს და აი ესეთ მოდიფიცირებებს უნდა აკეთებდეს და ესეთ სტატისტიკაზე დაფუძნებულ ესე ვთქვათ ფიჩერებს, ტულებს უნდა სთავაზობდეს ეს სისტემა. აი ფიქრობ რომ ბატონო ძალიან დიდი ბოდიშის მოხდით ჩაგერთვებით და ბოლოს დასასრულისკენ რო წავიდეთ დროის სიმცირის გამო თუ შეიძლება დიახ ფიქრობ რომ მომავალი აქვს ესეთ მოგონებებს იმიტომ რომ სტანდარტულად პლატფორმები შექმნა დღეს აი როგორც კონვეიერულად ბევრი იქნება ძალიან ბევრი არის და მომავალშიც ბევრი შეიქმნება კონკურენცია და ბიზნეს წარმატების ისდევს სწორედ ესეთ გამართულ სიმარტივეში სწორად აგებულ ფიჩერებში და ესეთ დამატებით გონივრულად დამატებით ტულებში რაც ალბათ გასააზრებელია და აი ამ ნოვაციებს უნდა შევხედოთ ხოლმე ეს იქნებოდა ჩემი რეკომენდაცია ბატონო პატა უღრმესი მადლობა და გველოდებით იმედია ხო ბოლოს სესიამდე კითხვა-პასუხის რეჟიმზე ახლა კი ჩვენ მესამე მომხსენებელს ვთხოვ რომ გააკეთოს პრეზენტაცია მოხსენება ბატონ ნიკა ჩილინდრიშვილს ნიკა გაგვიზიარებს მაიმარკეტის მონაცემებზე დაყრდნობით რა ტენდენციებია სერვისების ონლაინ გაყიდვების სექტორში და როგორც ვთქვი მიმოიხილავს მოთხოვნა მიწოდების პროცესს ნიკა მოგესალმებით გამარჯობა ძალიან საინტერესოდ მიდის დისკუსია და შევეცდები რომ მე მოგაშველოთ მაიმარკეტის სტატისტიკა. ზოგადად გეტყვით რომ მაიმარკეტზე მომსახურების კატეგორია 7 წელზე მეტია რაც არსებობს და ყოველთვიურად და ყოველწლიურად უფრო და უფრო აქტუალური ხდება. იმატებს როგორც განცხადებების რაოდენობა, ასევე სერვისის მომთხოვნი ხალხის რაოდენობა. უკეთრო დავინახოთ თქვა პროგრესი 2019 წლის და 2020 წლის მარტისთვის შევადარებ 2020 წლის მარტის თვეში 3500-ზე მეტმა უნიკალურმა ადამიანმა განათავსა განცხადება მომსახურების კატეგორიაში, რაც წინა წელთან შედარებით 28%-იანი ზრდა იყო და განცხადებების რაოდენობასაც თუ შევხედავთ, ჯამში 9000-ზე მეტი განცხადება დაიდო ამ მიმართულებით, რაც 33%-იანი ზრდა არის. მიმდინარე თვეს შეგნებულად არ შევეხები, რადგან კორონავირუსის საკითხმა საკმაოდ იმოქმედა გარკვეულ კატეგორიებში შემცირდა განცხადებები და ძირითადად ეს შეეხოთით კატეგორიებს სადაც მომსახურების მისაღებად საჭიროა დისტანციურად ვერ ხდება და საჭიროა ადგილზე ვიზიტი და თავს იკავებენ თავისთავად ადამიანები, თუმცა მცირე პროცენტით, მაგრამ გაიზარდა ისეთ სერვისებზე განცხადებების დადება, სადაც დისტანციურად არის შესაძლებელი მომსახურების გაწევა, მაგალითად ბუღალტერი, მარკეტინგის სპეციალისტი და ასე შემდეგ სხვა მიმართულებები. გადავალ და აქვე გაჩვენებთ იმ ძირითად მოთხოვნებს, რასაც მყიდველი აქცევს ყურადღებას, ჩვენ აქტიურად ვაკვირდებით და ვსწავლობთ კლიენტის მომხმარებლის ქცევას ჩვენ საიტზე და რეალურად მომხმარებელ სერვისის მიიღებს ორი ძირითად ეტაპზე უწევს გადაწყვეტილების მიღება, ხო? ერთი, როდესაც ეძებს პლატფორმაზე ძებნის გვერდზე, როცა უყურებს ბევრ განცხადებას ერთად, უნდა დაინტერესდეს რომ რამდენიმე განცხადები და შევიდეს, რომ უფრო დეტალურად გაეცნოს და შემდგომ უკვე როცა დეტალურად გაეცნობა განცხადებებს, აქ მისთვის საჭირო ინფორმაცია უნდა დახვდეს, რომ გადაწყვიტოს, დარეკოს და მიიღოს კონკრეტული ადამიანის სერვისი. შესაბამისად, 4 ძირითადი პუნქტი გამოყავით მომხმარებელზე დაკვირვების შედეგად. ერთი ეს არის, რომ აუცილებელია გქონდეს საკუთარი პორტფოლიო და ავტვირთოთ რეალური სურათები. რატომღაც ჩვენ დაკვირვებით სერვისის მომწოდებლებს გონიათ რომ თუ მაგალითად Google-ში ნახავენ კარგი ხარისხის სურათს ჩამოტვირთავენ და ავტვირთავენ სხვის სურათს ეყოლებათ უფრო მეტი მომხმარებელი. ამ შემთხვევაში კვლევებმა აჩვენა რომ მასში როდესაც მომხმარებელი ვერ ხედავს რეალურ სურათებს, ის უბრალოდ აიგნორებს ამ კონკრეტულ განცხადებას და გადადის შემდეგზე და არ უჩნდება დეტალურ გვერდზე შესვლის სურვილიც. მეორე არის რომ გქონდეს ზუსტი აღწერა ამ კონკრეტულ სერვისთან დაკავშირებით. აქაც არის ესეთი წარმოდგენა რომ თუ დავწერთ ბევრ აღწერას, რაც ეხება და არ ეხება ამ კონკრეტულ სერვისს და აქტიურად იყენებენ თეგებს, რომ თქვა ძებნის გვერდზე სხვა სერვისს თუ ეძებს მომხმარებელი, ეს კონკრეტული სერვისი მაინც ამოვარდეს. თუმცა მეორე მხარეს არის სისტემა, რომელიც ჭკვიანდება უფრო და უფრო და თეგებს აღარ
მოექცევა მაგალითად მაიმარკეტის შემთხვევაში ყურადღება, არათემატურ თეგებს აღარ ვაქცევთ ყურადღებას და ეს კონკრეტული განცხადებები პირიქით შეიძლება უფრო ქვემოთ ჩავიდეს და დაკარგონ ამ ადამიანებს შანსი მომხმარებლის პოვნის. ამიტომ კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რომ მოკლე და ზუსტი აღწერა იყოს განცხადებებზე მითითებული, რომ მომხმარებელი არ დაიბნეს, აღიქვას მარტივად ამ მომსახურების შესახებ ინფორმაცია და გადაწყვიტოს მასთან დარეკვა. სამუშაოს დაახლოებით ფასი. აქაც გავრცელებული პრაქტიკაა, რატომღაც და მოწონთ სერვისის მომწოდებლებს, როცა არის ესეთი რამ მითითებული ფასის შეთანხმებით. და აქაც დაკვირვებებმა აჩვენა, რომ მომხმარებელი, როდესაც იწყებს გარკვეული სერვისის ძიებას, მას წინასწარ განსაზღვრული აქვს გარკვეული ბიუჯეტი და ცდილობს, რომ იმ ფასის რეინჯში მოექცეს და არც მეტი იყოს, ან არც ნაკლები ხშირ შემთხვევაში. შესაბამისად, როდესაც არის ფასის შეთანხმებით, სერვისის მიმღებს უჩნდებათ და დაბნეული ხდება და რეალურად ვერ იგებს აწყობს თუ არა ეს და ხშირ შემთხვევაში საერთოდ აიგნორებს და არ ნახულობს ამ განცხადებებს და რაზეც წინა მომხსენებლებაც ისაუბრეს, ეს არის რეპუტაცია, ძალიან ბევრ პლატფორმას აქვს და იყენებს უკვე ეგრეთ წოდებულ რივიუების სისტემას, როდესაც მომხმარებელს შეუძლია რომ შეაფასოს კონკრეტული სერვისის გამწევი ადამიანს. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია როგორც სატელეფონო კომუნიკაციისას, ასევე უშუალოდ სერვისის გაწევის დროს დავიცვათ ხარისხი და ვიზრუნოთ ჩვენს რეპუტაციაზე, რადგან აქაც კვლევები ცხადყოფს, რომ როდესაც მომხმარებელი ეძებს გარკვეულ მომსახურებას, აქტიურად უყურებს ქულას, თქვათ, რომელ ხელოსანს რა ქულა აქვს და ამ შემთხვევაში შეიძლება ფასმაც აღარ იქონიოს იმდენად მნიშვნელოვანი გადაწყვეტა, რამდენად რეპუტაციამ შეიძლება იყოს ფასში განსხვავება და აირჩიოს ძვირიანი და უღიდეს, რომ თქვათ, კარგი ქულის მქონე სერვისი მიიღოს. ეს არის ის ძირითადი პარამეტრები, რაც ჩვენი დაკვირვების შემდეგ გვინდოდა რომ თქვენთვის გაგვეზიარებინა და სტატისტიკა, რაც ბოლო 2 წელს მოიცავდა. დროის სიმცირის გამო ფიზიკურად არ გავზარდეთ პრეზენტაცია, თუმცა შემდეგ პანელში, სადაც კითხვა-პასუხი იქნება, მზადვა რომ რაღაც მიმართულებებზე უფრო სიღრმისეულად ჩავიდეთ და დეტალურად ვიპასუხოთ. ნიკა, ძალიან დიდი მადლობა, ნამდვილად ძალიან საინტერესო და მრავალმომცველი პრეზენტაცია იყო. ესე იგი, ახლა გადავდივართ ჩვენი ვებინარის მესამე სესიაზე და გარკვეული კითხვები მაქვს მე უკვე მოგროვილი, რაც ჩვენმა წევრებმა და ვებინარისში ადამიანებმა უკვე მოგწერეს და მოდი პირველი კითხვით ამ უნასთან და ანდროსთან ვიქნებ, იმიტომ რომ მათ თემას ეხება დღევანდელი მოხსენების. ანუ პირველი კითხვა გვაქვს ასეთი, თუ რა განსხვავება იმ სერვისებს შორის, რომლის მიწოდება შეიძლება ონლაინ და ოფლაინ და რა ტენდენციები ამ მხრივ ქართულ ბაზარზე, ნამდვილად ცოტა ვრცელი კითხვა, თუმცა შევძლოთ ამაზე პასუხი. ისმენთ? ანდრო და თამნა, გესმით ჩემი? კი. ხო. თუ შეიძლება რომ გაიმეოროთ, მე რაღაც ხმა შემიწყვანა მგონი. რა განსხვავებაა, როგორც გავგესტოთ, რა განსხვავება არის ონლაინ და ოფლაინ სერვისებს შორის და როგორ შეიძლება რომ ამ მხრივ ქართულ ბაზარზე? ხო, ამაზე ვეცადე მე რომ მესაუბრა თავიდან, ანუ პრეზენტაცია პრინციპით დავიწყე, ანუ ონლაინ სერვისები არის სერვისები, რომელიც ძალიან დისტანციურად შეიძლება რომ მიაწოდო მომხმარებელს, ანუ არ ჭირდება ფიზიკური თანხლება, რაც შეეხება ოფლაინ სერვისებს, ოფლაინ სერვისები არის ის სერვისები, რომელსაც სჭირდება კლიენტ ონლაინ იმის მიწოდება ვერ ხდება. ოფლაინ სერვისების მაგალითი ჩამოთვალე არის შეიძლება იყოს ეს ნაწილობრივ თქვათ სამედიცინო სერვისები, იგივე აი პროფის შემთხვევაში სარემონტო სამუშაოები და ასე შემდეგ, ანუ თქვა ტურისტულ სექტორში ძირითადად ანუ გიდები, ტურები და ასე შემდეგ, რაც საჭიროებს ფიზიკურ თანხლებას, ხოლო ონლაინ სერვისები არის ძირითადად სერვისები, რომლებიც შეიძლება რომ თავიდან ბოლომდე დისტანციურად მიეწოდოს. საქართველოში რაც შეეხება პლატფორმებს, რომლებიც ჩამოთვალეთ, მაგალითად, თქვათ, თუნდაც RedMed-ი რო ავიღოთ სამედიცინო კუთხით, ხო? როგორც ჩემთვის ცნობილი არის, იგივე პლატფორმა RedMed-ზე შეიძლება რომ სერვისები მიეწოდოს როგორც ონლაინ, ისევე ოფლაინ, ანუ გააჩნია ეს დამოკიდებულია იმაზე, რა სერვისი არის და რა სერვისი არის მოთხოვნა, ხო? იმ შემთხვევაში თუ თქვათ კონსულტაცია თუ სამედიცინო სფეროზე ვილაპარაკებთ, შეიძლება ჩატარდეს მთლიანად ონლაინ და არ დაჭირდეს თქვათ ექიმს დიაგნოსტიკური კვლევა, ამ შემთხვევაში შეიძლება რომ პირდაპირ ონლაინ იყიდო ეს სერვისი. თუმცა არსებობს ოფლაინ სერვისები, რომელსაც ასევე ყიდულობ ონლაინ პეიმენტი არის ამ პლატფორმაზე პირდაპირ ხდება გადახდა, თუმცა უკვე თვითონ სერვისი სრულდება ოფლაინ. იგივე არის თქვათ ნებისმიერ სხვა შემთხვევაში. იქიდან გამომდინარე თქვათ რა სერვისი არის და
რომელ პლატფორმაზე გვაქვს საუბარი. ძირითადად ვთქვათ, ისეთი საიტები, როგორც არის მაგალითად სიტყვა და საქმე და განცხადებების საიტები, აქ ძირითადად არის საუბარი ოფლაინ გაყიდვებზე, ხო, ოფლაინ სერვისებზე უბრალოდ. ანდრო, ხარ დაამატებდი რამეს? ხო, თუმცა, როგორც ბატონო ნიკამ ახსენა მაიმარკეტიდან, იმ სერვისების წილმა იმატა, რომელიც ონლაინ შესრულებას შეიძლება, იგივე ვთქვათ, როგორც ლაპარაკობ ფინანსური ბუღალტერიის მომსახურებელი, რომელიც პრინციპში თანხლებას არ საჭიროებს, პლუს აუცილებელი განათლება. ეს საკმაოდ მარტივია. სხვა სერვისებზე არ ვიცი რა, მე ვფიქრობ, რომ გარდა თანხლება არამედ ზოგ სერვისს უბრალოდ სიტყვაზე კანი რო გაგიქვსო შეიძლება შენით გააკეთო, მაგრამ ხელსაწყოები არ გქონდეს. ესეთი სახის სერვისები, რომელსაც სპეციალური რაღაც ხელსაწყოები ჭირდება რომ შეასრულო, შესაბამისად თანხლება ჭირდება. როგორც ასე ვთქვათ, თუ სიტყვაზე იგივე კომპიუტერის შეკეთებაზე საუბარი, თუ სისტემა არის თავიდან მთლიანად დასაყენებელი, remote-ად საკმაოდ რთული რამე არის და ამიტომ, რავი, თუმცა ხალხი ტელეფონით, ასე ვთქვათ, ტელეფონით ან Skype-ით პროგრამას აკეთებს და მე მჯერა რომ რაღაც რიგი სერვისები რომელიც არის დღესდღეობით ოფლაინ რო წარმოგვიდგენ იგივე ონკანის შეკეთება რაღაც ეგეთი მარტივი სამუშაოები შეიძლება ელემენტარულად ვიღაც თანხლები გყავდეს ვისგანაც სერვისს ვიდულობ და იმან აგვიხსნას თუ როგორ რა გავაკეთოთ. მოგიყვებით კიდევ ამ გათხოვების ყვაბი გამიკუჩდა და სულ ასე ვთქვათ ლაივში რაღაც Skype-ით თუ რაღაცით გავარემონტეთ. ანდრო, ძალიან დიდი მადლობა პირიქით. ახლა ასევე გვაქვს კითხვა ბატონ პატასთან. ბატონო პატა გესმით ჩვენი? დიახ. თქვენთან არის ასეთი შეკითხვა, რომ დღევანდელი გადმოსახედიდან რა შეცვლიდითო და რა პერსპექტივებს ხედავთ სერვისის ონლაინ გაყიდვების სფეროშიო? ეს კითხვა არის თქვენთან. რაღაც ეთყობა შეცდომებზე არის საუბარი, თქვათ, რა შეცვლით დღევანდელი გადმოსახედიდან, რას ალბათ გააუმჯობესებდით და ალბათ თუ ბიზნესის გაგრძელება არის შეცვლიდი გარკვეულ სტანდარტების გამარტივებას, მარტივიდან დავიწყებ. და მე ავასხავდი, ესე ვთქვათ, იმას. მაგრამ პერსპექტივა აქვს ყველა იმ ნაწილს, რაც დროს აზოგინებს ადამიანს და ისეთ დროს, რაც შეიძლება სხვა რამეში იყოს გამოყენებული. თუ ეს იგივე ხარისხის მომსახურებას გაღებინებს დროში და დროს გაზოგინებს, რაც შეიძლება და ყოფილიყო თქვა დანარჩენ შემთხვევაში, ყველა ასეთ შემთხვევას პერსპექტივა აქვს. იმიტომ რომ თავარი პრიორიტეტი არის აზოგინებს თუ არა ადამიანს დროს. გასაგებია ბატონობა და ძალიან დიდი მადლობა. ახლა ესე იგი ჩემი დაჯგუფებული კითხვებით ნიკასთან გადავალ. ნიკა, თქვენთან არის ასეთი შეკითხვა, რა სერვისების კატეგორიები იყო და რა ამოიღეთ ან და დაამატეთ და რატომო? ესეთი კითხვა არის თქვენთან. სავარაუდოდ გულისხმობთ ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებს, ხო? რეალურად დამატების კუთხით არ მოგვიწია დამატება, იმიტომ რომ საკმაოდ ვრცელია კატეგორიების ჩამონათვალი მაიმარკეტზე, ხა მომსახურების კატეგორიებს გულისხმობ. ამოღების კუთხითაც საბედნიეროდ არ გახდა საჭირო რომელიმე კონკრეტული კატეგორიის გაკრება, იმიტომ რომ შემცირდა მართალია გარკვეულ კატეგორიებში განცხადებების რაოდენობა ბოლო თვეს, თუმცა არ განულებულა და რამოდენიმე ასეული კიდევ არის დარჩენილი მინიმალურ კატეგორიას გულისხმობ რაოდენობას. შესაბამისად, ამ კუთხით მნიშვნელოვანი ცვლილებები არ გაგვიტარებია, თუმცა ვგეგმავთ, რომ დისტანციური სერვისების გააქტიურებასთან ერთად ჩვენც ხელი შევუწყოთ და გარკვეულ პოპულარიზაციაში დავეხმაროთ ამ ხალხს, რომ ეს განცხადებები გამოვიტანოთ სხვადასხვა ტიპის კომუნიკაციით, იგივე Facebook-ზე ან ჩვენს საიტებზე შიდა ბანერებისგან. ნიკა, მადლობა, მოდი არ გაგიშვებ, ასე ვთქვათ, კიდევ ერთი კითხვა არის შენთან, რომ პანდემიამ გვიჩვენა, რომ ონლაინ გაყიდვები უფრო და უფრო პოპულარული ხდება და როგორ წარმოგიდგენიათ ამ სექტორის განვითარების ტენდენციები პანდემიის შემდგომ პერიოდში? მოდი ამასაც უპასუხოთ და შემდეგ უკვე სხვასთან გადავალ კითხვით. კეთილი. მომსახურების კუთხით გეგმავთ, რა თქმა უნდა, ამ კატეგორიის განვითარებას, თუმცა ბატონ პაატას დავეთანხმები, ყველგან არ უნდა ჩავერთოთ, სადაც შეიძლება არ იყოს სწორი ჩართვა, მაგრამ ეტაპობრივად ვფიქრობთ, რომ უნდა განვავითაროთ და ბაზარს ფეხი აუწყოთ.
რეალურად წლის ბოლომდე გარკვეული ცვლილებები დაგეგმილია ამ კატეგორიის კუთხით და გვინდა რომ იგივე მომხმარებელს საშუალება მივცეთ რომ ზარის გარეშე ჩვენივე პლატფორმიდან მოხდეს თქვათ კომუნიკაცია მყიდველს და სერვისის გამწევს შორის და ასე შემდეგ. მე უკვე კვლევებიც გვიჩვენებს თქვათ ჩვენი მომხმარებლები რა მიმართულებით უფრო ითხოვენ განვითარებას, თუმცა ერთი ფაქტია გასათვალისწინებელი ჩვენ შემთხვევაში, მაშინ როდესაც საიტზე ყავს 1,200,000 მომხმარებელი, ცოტა რთულია რაღაც შეზღუდვების დაწესება, რადგან ეს იწვევს ძირითადად მომხმარებლის განაწყენებასთან დაკარგვას. შესაბამისად, ერთის გაკეთებით მეორე არ უნდა გამოურიცხოთ და ვფიქრობთ, რომ თავდაპირველად ორივე გვექნება და განმოვითარებთ ცალკეულად ონლაინ სერვისებს. ნიკა, მადლობა და კიდევ ერთი ზურა გწერს და ვფიქრობ საინტერესო შეკითხვაა და ბარემ დაგისმევ, რომ კარგი პრაქტიკა იქნებოდაო თუ მარკეტპლეისები მყიდველებს მოტივაციას გაუჩენდნენ, რომ მიმოხილვები დაუწერონ სერვისის მიმწოდებლებს და პრინციპში კარგი შეთავაზებაა ასეთი. გეთანხმებით 100%-ით. უბრალოდ აქ არის ერთი დეტალი. სანამ არ გვეცოდინება მყიდველი და გამყიდველი, ვინც უკვე დაკავშირდა ერთმანეთთან, ისე ფიზიკურად შეუძლებელია რომ მივცეთ შეფასების დაწერის საშუალება მარტივი მიზეზის გამო, რომ კონკურენციამ შეიძლება გამოიწვიოს არასწორი შეფასებების დაწერა. შესაბამისად, ვაზღვევთ ამ ეტაპზე ჩვენს მომხმარებლებს და ამიტომ არ ვაძლევთ დაწერის უფლებას, თუმცა მას შემდეგ როცა უკვე ტრანზაქციაში ჩავერთვებით, ესე რომ ვთქვათ, მე რა თქმა უნდა შეიძლებათ რომ ერთმანეთს დაუწერონ შეფასებები. ნიკა, ძალიან დიდი მადლობა. მოდი ახლა ბატონ ამირანთან გადავალ შეკითხვით. ამირან, ალბათ შენთან იქნება ეს შეკითხვა, რომ Facebook გვერდზე ონლაინ გადახდის მიბმის რამე მეთოდი თუ არსებობსო. მოგესალმები, პირველ რიგში დღეს არ მოგესალმები ვარ პირადად. საღამოშიდობის, მადლობა კითხვისთვის. Facebook-ს აქვს საკმაოდ განვითარებული, Facebook-ი ხან მოგეხსენება ძალიან ისეთი კომპანიაა და აქვს განვითარებული თავის მარკეტპლეისი, მაგრამ საქართველოში ჯერ ეს არ არის, ასე ვთქვათ, სტორმადი და ჯერ ცნობილი არც არის, როდის დააპირებენ საქართველოში ამის განვითარებას. შესაბამისად, ამ ეტაპზე უნდა გამოვიყენოთ ის არსებული გადახდის ინსტრუმენტები, რაზეც წინა სემინარზე ვისაუბრეთ, როცა გვინდა Facebook-ით გაყიდვები ვაწარმოოთ. გასაგებია, დიდი მადლობა ამირან. ბატონ პაატასთან იქნება კიდევ ერთი შეკითხვით, რომ რას ფიქრობთ ბატონო პაატა ონლაინ ხელმოწერებთან დაკავშირებით მისი მასობრივად გავრცელება მოგვცემს თუ არა საშუალებას, რომ საბანკო სერვისები კიდევ უფრო სრულყოფილი გახდესო? ეს კითხვა არის, ამასაც ალბათ. ეს შეკითხვა მთავრობას უნდა დაუსვათ, თორე 3 წელია მაგას ვაწვევით ჩვენ და მომზადებულია მთელი საბანკო სისტემა. კი არა, თქვენი სისტემაში წინა საბანკო სისტემაში წინა ვართ, აი მაგალითად დაზღვევის პოლისებს ვერ ვყიდით, მაინც კიდე რაღაც შეზღუდებია ონლაინ ანუ ხელმოწერებთან დაკავშირებით. მაგრამ პატარა ტიკეტების ნაწილში, სერვისების ნაწილში აქ არ არის ან ბარათის მიბმის ამ დროს ბარიერი არის ფიზიკური ხელმოწერა, ხო? ანუ ხელმოწერა საერთოდ რა საჭიროა, მოდი ესე ვთქვათ. და ეს უნდა გავაქროთ ბიზნესურად ზოგადად ხელმოწერის საჭიროება ამოვაგდოთ და ეს არის ბარათის მიბმა ჩვეულებრივ და დამთავრდა. თუ გადახდაზეა საუბარი და თუ ამაზე არის საუბარი დღეს თქვათ მთავრობასთან თუ გვაქვს რამე ელექტრონულ ხელმოწერაზე, რა ვიცი, ეროვნულმა ბანკმა უკვე რაღაცები გააკეთა კიდევაც, მაგრამ აი ხო გეუბნები ბევრ ნაწილში, მათ შორის არის სადაზღვევო პოლისები, არის ერთ-ერთი მთავარი თემა, სადაც ითხოვენ ფიზიკურ ხელმოწერას რაღაც 10 ლარიან იმაზე რა ქვია, თუ აი ძალიან მცირე იმებს. ეხლა თითქოს დაუშვებენ ალბათ იმედი მაქვს, მაგრამ ბიზნესმა არ უნდა ქნას ეს, ისეთი პროფილი უნდა დაიჭიროს, ისეთ ჩადოს ეს სისტემა, რომ ხელმოწერის საჭიროება არ იყოს და რაც ბევრ ესეთ იდეას მოიფიქრებს, რომ რეგულაციას აერიდება ბიზნესი. ეგ არის გამარჯვება. იმიტომ რომ პრობლემა იმდენი არის, რომ რა ვიცი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ბატონო პაატა, ნიკა, კვლავ შენთან გადმოვალ კითხვით, ესე იგი, თქვენთან არის შეკითხვა, თუ შეიძლება რა რაოდენობის შეთავაზება გქონდათ მცირე საოჯახო მეღვინეობისგან წელს და მზარდია თუ არა წინა წლებთან შედარებით, ეს მეღვინეობისგან არის ალბათ კითხვა და ამასაც მომპასუხოთ.
10-მდე შეთავაზება იყო ჯამში ხა რაც მახსენდება რაც ჩემამდე მოვიდა და განვიხილეთ, როდესაც სურდათ ჩვენი პლატფორმის საშუალებით გაყიდვა. მხარდაჭერას რაც შეეხება მიმდინარე წელს რა თქმა უნდა გაზრდილია და ამ მოვლენების გათვალისწინებით კიდევ უფრო ბევრი რესურსი გამოვყავით რომ დავეხმაროთ მცირე ბიზნესებს. იგივე მაიმარკეტის და მაიშოპის საშუალებით შეუძლიათ რომ გაყიდონ ამ ადამიანებმა თავისი პროდუქცია და ასევე TBC სტარტაპერის პროგრამასთან ერთად გავაკეთეთ ახალი პლატფორმა რომელიც მალე გაეშვება ახლა შევფერხდით ამ მდგომარეობის გამო მაისტარტაპი სადაც ყველა ის კომპონენტია გათვალისწინებული რაც დამწყებ ბიზნესს ჭირდება თქვა კონსულტაციები მარკეტინგულ აქტივობებში ჩართულობა სხვადასხვა ტიპის ტრენინგები და ასე შემდეგ შესაბამისად თუ დაინტერესებულია ეს კონკრეტული ადამიანი შეუძლია დარეგისტრირდეს მალევე დაუკავშირდებიან ჩვენი წარმომადგენლები და შემდგომ უკვე ერთად დავგეგმავთ თქვა გაყიდვების სტატისტიკასაც და მარკეტინგულ კამპანიებსაც თითოეულ კომპანიასთან დამწყებ ბიზნესს გულისხმობ გვაქვს ინდივიდუალურად კონსულტაციები და მათზე მორგებულ კამპანიებს თავაზობთ გასაგებია ძალიან დიდი მადლობა მე მგონი ნელ-ნელა უკვე გადავიდეთ რამოდენიმე კითხვაც ალბათ ერთმანეთში შეგვიძლია უკვე რომ გავიაროთ და ნელ-ნელა გადავიდეთ დასასრულისკენ მომხსენებლებთან ვიქნები რამე კითხვა ხო არ გაქვთ ერთმანეთთან არ ვიცი რამე ტოპიკი ასე ვთქვათ ხო არ გამოგვრჩა ან რამე ხო არ იქნებოდა თქვენთვის საინტერესო ერთი კითხვა მაქვს მე ნიკასთან აი დღევანდელი შეკითხვების დღევანდელი შეზღუდვების გათვალისწინებით, ანუ სასოფლო სამეურნეო პროდუქციასთან ხო არა გაქვთ მაიმარკეტზე რამე გეგმები? ამ მიმართულებით ესე კონკრეტული გეგმები არ გვაქვს, თუმცა საკვები პროდუქცია შეზღუდვებში არ შედის და რეალურად ჩვენ თანამშრომლობთ. ეხლა გვაქვს მოლაპარაკებები რამოდენიმე მომწოდებელთან, ვინც შეიძლება რომ მოგაწოდოს, თუმცა აქაც არის გარკვეული სტანდარტები, რა სტანდარტებშიც ეს მომწოდებლები უნდა მოექცნენ. ამ ეტაპზე რაღაც შეფერხებები იყო, იმიტომ რომ არ იყვნენ მზად, თქვათ, იგივე თბილისში არ ქონდათ საწყობები და შეკვეთების მიღებიდან მალევე ვერ გვაწვდიან პროდუქციას, თუმცა ბოლოში გავდივართ თითქმის და მაიმარკეტზე ძალიან მალე გამოჩნდება სხვადასხვა ტიპის პროდუქცია. იგივე სასოფლო სამეურნეო მიმართულებით. მადლობა. მადლობა, სხვა მომხსენებელს ხო არ გვაქვს რამე შეკითხვა ერთმანეთთან? მე მექნება ერთი კითხვა პაატასთან, საგამშვიდობის პაატა. COVID-19-ის მერე როგორ შეიცვალა თვითონ RedMed-ის მომხმარებლების ქცევა და მაგ კუთხით რამე ცვლილებებს ხო არ გეგმავთ თვითონ აპლიკაციაში? და ეს ერთი კითხვა და მეორე იგივე COVID-თან დაკავშირებით, იგივე თქვა სინგაპურში და კორეაში და სხვა ქვეყნებში იქნება გარკვეული აპლიკაციები, რომლებიც ეხმარება მოსახლეობას და ზოგადად თავრობებს, რომ ამ COVID-თან ბრძოლაში უფრო ეფექტური ღონისძიებები მიიღონ და მაგაზე ხო არ ფიქრობთ კიდე დამატებით? ანუ ხო ქცევა რა ჩვენ სულ რაღაცა იანვარში გავედით გავლანჩდით და ეხლა ნელა იზრდება 9000 რეგისტრირებული მომხმარებელი არის მაგრამ აი ბოლო ორ კვირაზე მოდის ყველაზე დიდი ნაწილი ოფაქციის მოდელში არის ის რომ აქამდე თუ შეიძლებოდა გამოძახება ადგილზე და ძირითადად ეს იყო მთავარი პროდუქტი ეხლა ვიდეოზარებით მიდის მაგრამ ყველაზე მთავარი მოთხოვნა იყო, რომ იქ ძიების საძიებო ფიჩერი რაც არის, ცოტა რთული იყო, რომ ექიმები ცოტა რთული კატეგორია და როცა გახსნიან სლოტებს, როცა შეუძლიათ მომსახურება, ერთხელ გახსნიან და მერე აღარ აპდეიტებენ, ანუ ლოჯისტიკის არამოყვარული ხალხია, ანუ ზედმეტად არ ეტვირთავენ თავს და ამიტომ ჩვენ ცოტა რაღაცა ძალდატანებითი მოგვიწია რა, რომ მონიტორინგი, მაგრამ ეს რო ინსტრუმენტალურად ჩაგვედო, იქ ახლა ვამატებთ direct chat-ის, ესე ვთქვათ, direct პირდაპირ, ანუ რო არ მოძებნოს სლოტები და დრო და ასე შემდეგ და პირდაპირ გავიდეს და მიწეროს თუ ანთია და ეს ძალიან გაუხარდათ მომხმარებელს, რომ იქ დამატებით, აი ეს იგივე სირთულეების გამარტივებაზეა საუბარი რა. იმიტომ რომ ექიმი ვერ გეგმავს, თავის თავს ვერ გეგმავს, ზუსტად რომელ საათზე ექნება თავისუფალი და რაღაცა და ამიტომ სულ გავახსნევინეთ და როცა შეუძლია პირდაპირ ჩეთაობით აკეთებენ აგვარებენ. აი ამ იმას გავაკეთე. მეორე შეკითხვა იყო სინგაპურის და არ გავცნობია. ალბათ გულისხმობ
თავრობასთან რაღაცა კოოპერაციას? იქ არის საშუალებები, რომ თქვათ, მოხდეს იდენტიფიცირება კონტაქტების, რომ თუ დავირუსდა რომელიმე პიროვნება, მარტივად მოხდეს მერე მისი საკონტაქტო წრის დადგენა. ამაზე სპეციალური აპლიკაციებიც კი ვნახეთ და ავსებჩეთ და ძალიან ახალ გამომცხვარი აპლიკაციები. ყველაზე კარგად თუ არ ვცდები, ეს იყო ისრაელში და ფინეთში, მე როგორც ვიცი. და მე რაღაცა ისრაელში უფრო, მაგრამ იქ რაღაცა კერძო ინფორმაციის ანუ პირადი მონაცემების გაჟონვასთან დაკავშირებით იყო პრობლემები და იმაზე რომ მე მთავრობა ინახავს ამ ინფორმაციას და ანუ სატელევიზიო გადაცემებიც იყო. მაგრამ რედმეტს არ ექნება ესა, იმიტომ რომ ამ ფუნქციის ეს არ არის core, რომ ხო ვინ არის დავირუსებული, იქ რაღაცა იდენტიფიცირება მოხდეს. თუმცა ძალიან ბევრი დარეკები იყო, რომ სახელმწიფო რატომღაც უძალიანდებოდა სახელმწიფო რა სისტემა ეგეთი, რომ არ იძლეოდნენ. ეხლაც არ იძლევიან საშუალებას, რომ ტესტირება გაიაროთ, თუ რაღაცა ის გაქვს, რა ქვია, მონაცემები ამის და როცა სხვა გზა არ იყო, რედმეტში ვეკავდნენ ამის შესახებ და აი მე გადამისამართებას ვაკეთებდი. ისე რამე დამატებითი ფიჩერი და ავტომატიზაციის ნაწილში ამ სპეციალურად COVID-ისთვის არა. ამ ნაწილში არა, მაგრამ დაზღვევამ შემოიღო ახლა სპეციალური დაზღვევა COVID-ისაგან და პირველები ვიყავით და 2 დღეში ისეთი დიდი აჟიოტაჟი იყო, რომ ცოტა გაბედული ნაბიჯია, მაგრამ ძალიან კარგად მოდის. მადლობა. და ძალიან დიდი მადლობა ამ პასუხისთვის და ამირან ამ შეკითხვისთვის. მე მგონი ჩვენი ვებინარი დღევანდელი უკვე მიუახლოვდა დასასრულს. პრინციპში პირველი ვებინარი, რაც გქონდა საუბარი იყო ონლაინ პროდუქციის გაყიდვაზე, დღეს ვისაუბრეთ სერვისებზე და შემდეგი ვებინარი არის იქნება 1 მაისს და აქ იქნება ციფრული კომუნიკაცია კრიზისის დროს და პრინციპში ძირითადი აქცენტები იქნება მარკეტინგზე. ამიტომ ყველას ვთხოვ, რომ შემოგვიერთდეს, ნამდვილად ძალიან საინტერესო ვებინარი გამოგვივა და ძალიან დიდი მადლობა მინდა ყველა მომხსენებელს გადაუხადოთ და დროებით მომავალ შეხვედრამდე. მადლობა. ნახვამდის. და ასევე ხო ყველა ადამიანს მინდა უთხრა, რომ მათ შეკითხვებს აუცილებლად Facebook-ში გავცემთ პასუხს, ეს არ დამამწყდეს ერთავარია. დიდი მადლობა. მადლობა. ნახვამდის.